ამოცანა, დავალებები, QRF-ის და ARF-ის სტრუქტურა, ასეული ოპერაციები არის ლურჯი ყუთი. წელი რო გამომართა სხვა. აღჭურვით მივახცევთ ჩვენ იმას, რასაც საერთოდ სამხატვრო ქვია. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აქ ვარ დღეს თქვენთან ერთად. ჩვენ ჩვენ გვაქვს 26 ჩვენი ნიშნები, მეორე ყვითელი დროშა, რომელიც ნიშნავს, რომ ჩვენ ისე რას აკეთებს კაცი, გამარჯობა. როგორ ხარ? გაიხარე, კარგად. ოჯახთან კავშირი გაქვს? სახლში ყველაფერი კარგია. გაიხარე. არა, სტუმრად ხარ მოსული, ხო? ყველაფერი გაქვს. ოჯახში ყველაფერი კარგად? სახლში. როგორ არის ყველაფერი? всё, მაშინ იყოს პროფესიული. კავშირი გარშემო. ეს არის პირველი თქვენ ეს პერიოდი თქვენ განვითარდეთ. ძალიან მთხოვთ, იმდენად, რამდენადაც ერაყის ტერიტორიაზე და პირველი კლასის რიგი ტიპის ჩაცმულები. გაიხარე, დიდი მადლობა სამსახურისთვის. გაიხარე შენ ოჯახთან. I'm really in the Army. I've been in the Army for 22 years. Good, wonderful, Yeah. wonderful. Yeah. Every time in Okay. the British one, but the Germany one is the first time. We have a მაზარ-შარიფის ბაზის მონახულებით დასრულდა ჩემი ვიზიტი ავღანეთში. მოვინახულეთ სამივე კონტინგენტი, რომლებიც განლაგებული არიან ავღანეთში. შევხვდი სამივე ბაზის მეთაურს, შევხვდი იმ კოალიციის ლიდერებს, რომლის მეთაურობის ქვეშ ასრულებენ ამოცანას ქართველი ჯარისკაცები. ყველა მეთაურმა, ყველა ჯარისკაცმა იცის საბრძოლო ამოცანა, რაც მთავარია, ასრულებენ მას ძალიან კარგად, ყველა კოალიციის წევრი ნდობას უცხადებს, მაქსიმალურ ნდობას ქართულ ჯარისკაცს. ამიტომ დიდი მადლობა მათ, უსურვებ უსაფრთხოდ ჩაეტარებინოს თავიანთი მისიები და ჯანმრთელად და ბედნიერად დაუბრუნდნენ თავიანთ ოჯახებს. ჩვენ ჩამოვედით ბაზა მაზარი-შარიფში, სადაც შევხვდით ქართულ ასეულს, რომელიც არის მესამე ქვეითი ბრიგადის 32 ბატალიონის ალფა ასეული. გავეცანით მის ამოცანას, თუ რა ამოცანებს ასრულებენ ისინი. ისინი ასრულებენ პატრულირებას, პირადი შემადგენლობა თავიანთ ამოცანას წარმატებით ართმევს თავს. შევხვდით აგრეთვე მათ დაქვემდებარებას, ისინი იმყოფებიან გერმანელი ქვედანაყოფის დაქვემდებარებაში, შევხვდით გერმანელ მეთაურს, რომელმაც დიდი მადლიერება გამოხატა ჩვენი პირადი შემადგენლობის მიერ მან აღნიშნა, რომ ჩვენი პირადი შემადგენლობა ართმევს თავს დასმულ ამოცანას. ოფიციალური ვიზიტით გვესტუმრა დასავლეთი ოპერატიული სარდლობის სარდალი პოლკოვნიკი მიხეილ სადუნიშვილი და მესამე ქვეითი ბრიგადის მეთაური ვიცე-პოლკოვნიკი რონალდ კიკნაველიძე, რომლებმაც შეხვდნენ პირად შემადგენლობას, გაესაუბრეს, გაიგეს თავიანთი საცხოვრებელი პირობები და ბრიფინგზე ჩვენ წარუდგინეთ ქვედანაყოფის ამოცანა და დავალებები. ავღანეთში ვიზიტის ფარგლებში სახმელეთო ჯარების დასავლეთ მსარდალმა მოინახულა საქართველოს შეიარაღებული ძალების ქვედანაყოფები, რომლებიც განლაგებული არიან სხვადასხვა რაიონში. დღეს დასკვნით ეტაპზე ვიმყოფებით მაზარი-შარიფში 32 ბატალიონის ნაკრებ ასეულთან. დღესვე ავღანეთში სამხედრო წარმომადგენლობის მადლობის სერტიფიკატებით დაჯილდოვებული იქნენ 30 სამხედრო მოსამსახურე მტკიცე მისიაში შეტანილი ღირსეული წვლილისათვის.